მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერშია სტუდია ნომერი 8. დღეს სამშაბათი დღეა, საღამოს 20 საათი და 40 წუთი და ამ გადაცემას გაუძღვებით თქვენი მონამორჩილი თორნიკე კივილაძე და ბატონი გოჩა თევდორაძე. ტრადიციულად მაყურებელს და რადიო მსმენელს ექნება შესაძლებლობა იმისა, რომ დაგვიკავშირდეს სპეციალურ ნომერზე, რომელიც სპეციალური ფირით გამოვა ტელეეკრანზე. და თქვენ შეგიძლიათ დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები სხვადასხვა საკითხზე, როგორც შიდა პოლიტიკაზე, ასევე საგარეო პოლიტიკაზე. გამოვაცხადებ სტუდიის ნომერს 557 88 55 88. ბატონო გოჩა, ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ვიზა ლიბერალიზაციის ფენომენზე და თუ ასე ვთქვათ, რა სარგებელი მოაქვს მას საქართველოსთვის. იყო არაერთი კრიტიკული ზარი, საზოგადოების სხვადასხვა წევრმა დააფიქსირა თავისი მოსაზრება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ისაუბრეს უარყოფით მხარეებზეც. დღეს შედარებით სხვა საკითხებზე ვისაუბროთ. პირველ რიგში ამ შეკითხვით მოგმართავთ ბატონო გოჩა, რამდენად არსებობს იმის ალბათობა, რომ საქართველოში დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები? მადლობთ ბექა, მივესალმებით ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს. აქტუალურია ეს თემა ევროკავშირისთვის, საქართველოსთვის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისათვის და ჩვენი ქვეყნისთვის ზოგადად, რამდენად არის შესაძლებლობა იმისა, რომ ამ ხელისუფლებისგან მოხდეს საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. თუ ჩვენ დავაკვირდებით, რომ აი გუშინ გამოქვეყნებულ კვლევის შედეგებს, რომელიც იმედმა დაუკვეთა გორბის და ფაქტობრივად ხელისუფლების კვლევა იყო ეს, ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ჩატარებული კვლევა, ამ კვლევაში პარტიების რეიტინგზე როცა ასაუბარია, თავფურცელი ესეთი აქვს. ხვალ რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, თუ ამ კვირაში რომ ტარდებოდეს საპარლამენტო და არა თვითმმართველობის არჩევნები. აი ეს გამოკითხვა ჩაატარა ფაქტობრივად ხელისუფლებამ და როცა ასეთ გამოკითხვას ატარებს, ვერ ვიტყვით უთუოდ, რომ ეს გამიზნული იყო 2028 წლისთვის. თუ ხელისუფლება ეხლა ასეთ ჯიუტად ჩადგება იმ მდგომარეობაში, რომ ამ კრიზისიდან გამოსავალი კი არის საპარლამენტო არჩევნები, მაგრამ არ ჩავატარებო, ეს არჩევნები უნდა ჩატარდეს მაშინ 2028 წელს და 2025 წელს 3 წლით ადრე. ასეთ გამოკითხვას არავინ არ ატარებს 3 წლის შემდეგ რომ არჩევნები იყოს, ვის ვიცემდით ხმასო. გულისხმობდა იმას, რომ არ არის გამორიცხული, ესე იგი, საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებაშიც იქნებოდა მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, ხომ არ დაემთხვიათ ერთმანეთისთვის თვითმმართველობის და საპარლამენტო არჩევნები. ალბათ იქნებოდა ეს სუპრიანი, უკეთესი იქნებოდა ხელისუფლებას ეს ორი არჩევნები ერთად გამოეცხადებია, ან ყოველ შემთხვევაში კი იქნებოდა გარკვეულწილად კანონდარღვევა, მაგრამ ასეთ კანონდარღვევებს ხელისუფლებისგან მიჩვეული ვართ და ეს არჩევნები ორივე თვითმმართველობის არჩევნებიც და საპარლამენტოც გაზაფხულისთვის გადაეტანა და ორივე ერთად ჩაეტარებინა. ყოველ შემთხვევაში ვერ გაიმარჯვა იმ აზრმა ეტყობა და დარჩნენ იმ აზრზე, რომ არჩევნები ჩატარდეს თვითმმართველობის არჩევნები ახლა ოქტომბრის თვეში. და ამის შემდეგ ეტყობა ხელისუფლება მოსინჯავს ძალებს და თუ შეხედავს, რომ შემდეგ უკვე საპარლამენტო არჩევნების მოგება შეუძლია იმ დონის манипуляციებით, მხოლოდ რომელი манипуляციაც საბოლოოდ არ გააღიზიანებს და მტრულად არ განაწყობს და დიდი უნდობლობით ჩვენს მიმართ დასავლეთს, ამ შემთხვევაში არ გამოურიცხავენ, რომ საპარლამენტო არჩევნებიც დაინიშნოს და სწორედ ამას ემსახურებოდა გარკვეულწილად შეგუებას მოსახლეობისასაც, როცა აი კითხვა ჩამოყალიბებული იყო ასეთი ფორმით, რომ საპარლამენტო არჩევნები რომ ტარდებოდეს ახლა, რომელ პარტიებს მისცემდით ხმასო. დიახ. როგორ ფიქრობთ, თუ დაინიშნა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რა შანსები შეიძლება ჰქონდეს საქართველოს პატრიოტთა ალიანსს? ჩვენ ვიცით, რომ წინა არჩევნებზე დაგვიწერეს ძალიან დაბალი პროცენტი, რაც რეალურად არ შეესაბამება სინამდვილეს, იმიტომ რომ არაერთი გამოკითხვა ტარდება, თუნდაც თქვათ ჩვენს ეთერებში და არაერთი ადამიანი რეკავს და აფიქსირებს ღიად, რომ მხარს უჭერს საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და მისი ქოლგის ქვეშ მყოფ სხვადასხვა პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ორგანიზაციას. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, დაახლოებით რა შანსები შეიძლება ჰქონდეს
ჩვენს მოძრაობას, ჩვენს პარტიას ამ არჩევნებზე. ახლა რაც შეეხება რა შანსები შეიძლება გქონდეს ზოგადად პარტიას რეალურად რა შანსი აქვს და რა მხარდაჭერა აქვს მოსახლეობაში ეს სხვა არის და ეს მხარდაჭერა როგორ იქნება ქართული ოცნების მიერ ასახული უკვე შემაჯამებელობაში ეს სხვა არის იმიტომ რომ ქართული ოცნება ჩვენ უკვე ფაქტობრივად მივეჩვიეთ კიდეც რომ სულ სხვა რეალობას აყენებს არჩევნების შემდეგ ვიდრე რეალური სურათი არის ქვეყანაში პარტიების მიმართ მხარდაჭერისა და მე ამის ნათელი მაგალითების მოყვანა შემიძლია სადაც უკვე აი საკაბანთოც არაფერი აი თუნდაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები რო ავიღოთ არჩევნებამდე 11 დღით ადრე საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა ჩაატარა მასშტაბური აქცია თავისუფლების მოედანზე ჩვენ პრაქტიკულად გავავსეთ თავისუფლების მოედანი დაახლოებით 100,000-მდე კაცი იყო გამოსული მიტინგზე იმ 11 დღის მანძილზე არაფერი სხვა ისეთი მნიშვნელოვანი იმ წინასაარჩევნო პერიოდში არ მომხდარა გარდა იმისა რომ ჩვენ აი ეს 100,000 კაცით ვიყავთ წარმოდგენილი აქციაზე რომელიც პირდაპირ აცხადებდა რომ პატრიოტთა ალიანსის მხარდამჭერი იყო და ხელისუფლების საწინააღმდეგო ლოზუნგებით გამოდიოდა რამოდენიმე საკითხი იყო იქ როცა ხელისუფლებას მოუწოდებდით რომ ეს ამ საკითხებზე ემუშავა და პარალელურ რეჟიმში ეს იყო ძალის დემონსტრირებაც არჩევნებამდე 11 დღით ადრე როცა ასეთ აქციას აწყობს პოლიტიკური ძალა ეს ძალის დემონსტრირება და ეს დემონსტრირებას მოვახდინეთ და ჩვენი ამომრჩეველი კიდევ უფრო განმტკიცდა თავის წმენაში და უფრო უშიშრად და გაბედულად იყო წარმოდგენილი მაგრამ ჩატარდა 11 დღის შემდეგ არჩევნები და ჩვენ მივიღეთ სულ 60,000 ხმა რა გამოვიდა ახლა ესე იგი აქციაზე უფრო მეტი ხალხი მყავდა ვიდრე ხმა მივიღეთ და გარდა ამისა აღმოჩნდა რომ თურმე არცად აი ჩემი მომხრე ყველა ერთად დამდგარა თავისუფლების მოედანზე არავინ არ დარჩენილა არც ხულოში არც თელავში არც ბორჯომში არც ახალციხეში ჩემი მომხრეებიდან ვინც აქციაზე ვერ მოვიდა ვერც ვთქვათ ასაკის გამო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო უბრალოდ იმ დღეს რაღაც მოუცლელობის სხვა გეგმა გრაფიკის გამო არც ერთი ასეთი არ ყოფილა რაც ამომრჩეველი მყავს თურმე ყველა იქ იდგა და კიდე იმაზე ნაკლები წყოლია შემოსული ყოფილა სხვა პარტიის წარმომადგენლები რომლებიც დაზვერვაზე იყვნენ ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე ახლა იმიტომ რომ ჩვენი ამომრჩეველი არის მრავალრიცხოვანი და მაგრამ შემდეგ ეს როცა რეალურად მივდივართ არჩევნებზე იმ манипуляციებით იმ გაყალბებით რაზეც მე არ ვისაუბრო ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია წერს შემდეგ აი ქართული ოცნება ახლა ხშირად გვახსენებს იმას რომ ეუთოს ოდირმა დაწერა კარგი დასკვნა და ეუთოს ოდირმა აღიარა ჩვენი არჩევნები არა და ამ ეუთო ოდირის დასკვნას თუ გავეცნობით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით თავში ეუთოს ოდირი წერს იმას რომ არჩევნებში მრავალი პარტია მონაწილეობდა და ეს იყო კარგი, იმიტომ რომ კონკურენტული გარემო იქნებოდა, ამით რადგან მრავალპარტიული იყო არჩევნები, ამის შემდეგ უკვე გარდა იმისა, რომ პარტიებს ჰქონდა მონაწილეობის უფლება და არჩევნებში ყოფილიყვნენ წარმოდგენილი, ის წერს, რომ არჩევნები ჩატარდა, მოკლედ, გაყალბებით არჩევნები ჩატარდა, ისე რომ დაცული არ იყო ფარულობა, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება ზეწოლა და ასე შემდეგ მოსყიდვა და რა ვიცი, რაც შეიძლება არჩევნებს თანახდეს, ყველა უბედურება ერთად იყო ჩაწერილი, ამავდროულად თავშივე აღნიშნავდა, რომ ჩვენ არჩევნების ლეგიტიმურობა, არალეგიტიმურობის საკითხს არ განვიხილავთო, აი ეს საკითხი ჩვენი თემა არ არის, ჩვენ ვცნოთ არჩევნები, არ ვცნოთ, ეს არ არის ჩვენი თემა და თავშივე იცოდეთო. ამის შემდეგ ქართული ოცნება გვიძახის რომ ეუთოს ოდირმა ყველაფერი კარგად გააკეთაოდა. ეუთო ოდირის ამ დასკვნას დაეყნო შემდეგ ევროკომისიაც და ევროკავშირიც ახლა როცა გამოგვიცხადეს რომ თუ სამართლიან არჩევნებს არ ჩავატარებთ და კიდე სხვა ბევრი საკითხი დემოკრატიისკენ მოწოდება, სასამართლო სისტემა და სხვა ადამიანის უფლებების დაცვა თუ ესენი არ იქნება გამოსწორებული ამ ხრივ მდგომარეობა რომ ჩვენ ვიზარი ლიბერალიზაცია შეგვიწყდება. ამიტომ ძნელი ახლა ისაუბრებენ რომ ხარდაჭერა ჩვენ გვაქვს რეალურად რომ გითხრათ სიმართლე ალბათ მაქსიმალურად იმ დონის ხარდაჭერა რაც ჩვენ გქონდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის შეიძლება ოდნავ სახეცვლილებით იყოს ეს
დიდი ცვლილება არ იქნება, მაგრამ ბევრია ჯერ კიდევ ჩვენი მხარდამჭერი და მე ახლა ვფიქრობ, რომ ჩვენი მხარდამჭერთა რიგები ივსება კიდე იმ ადამიანებით, რომელიც ასე თუ ისე მაინც ოცნებისგან იყო გადაბირებული, რა კუთხით, იცი? აი, ოცნება გამოდიოდა და მშვიდობა გვინდა და ნაციონალური მოძრაობა არ მოვიდეს და თუ მე არ მომცემთ ხმას, მშვიდობა არ იქნება ქვეყანაში, ნაციონალური მოძრაობა მოვა და ხალხი ისეთი ალტერნატივის წინაშე დგებოდა, იცით, აი, იყო ჩვენი ამომრჩევლის გარკვეული ნაწილი, რომელიც ამბობდა, რომ აი, ბოდი ამ ერთხელ ოცნებას დაუჭერ ახლა მხარს, რომ მართლა არ მოვიდეს ნაციონალური მოძრაობა და მართლა რაღაც ომში არ გავეხვეთ და ეს ხო ვიცით ჩვენ აბსოლუტურად რომ ვერავითან ნაციონალური მოძრაობა ვერ მოდიოდა და ვერც მოვა. აი ახლაც ნაციონალური მოძრაობას იძახის ეს ქართული ოცნება, მაგრამ ხედავთ რომ 7.5% უჩვენა რეიტინგზე. როგორ შეიძლება ახლა 8-ჯერ უნდა გაიზარდოს დაახლოებით ამათი რეიტინგი, ხო? იმისათვის რომ ნაციონალური მოძრაობა მოვიდეს ხელისუფლებაში. ესე იგი 8-ჯერ მეტმა ადამიანმა უნდა დაუჭიროს ხარი, რა მხარდამჭერიც ყავს ახლა ნაციონალურ მოძრაობას და ასეთი ბუნებაში არ ხდება. ეს თაობა, ეს საზოგადოება უნდა დადგეს საერთოდ სულ სხვა ჭუაზე და სულ სხვა განწყობები გამოავლინოს, რომ ნაციონალური მოძრაობა მოbrunდეს. ასეთი რამ რომ ვერ იქნება, ვიცით ჩვენ, მაგრამ აი ესეთ კარტის გათამაშებას გვიკეთებს ქართული ოცნება უკვე 13 წელი დაიწყო, რომ ნაციონალური მოძრაობა მოდის და ნაციონალური მოძრაობა მოდის. შემდეგ გვიძახა ის, რომ აი ნაციონალურ მოძრაობას და მასთან დაკავშირებულ პარტიებს ყველას კოლექტიური ნაცმოძრაობაა ეს და ყველას გავასამართლებ და ყველა ესენი აიგზალებაო. რასაც ამბობს ქართული ოცნება ფაქტობრივად იმის საწინააღმდეგოს აკეთებს. ახლა ჩვენ ყველანი ვართ იმის მომსწრე, რომ პრეზიდენტიდან დაწყებული დეპუტატები და ყველა მოუწოდებენ ამ პოლიტიკურ პარტიებს მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა. იმ დონეზეც კი, რომ აი ლიდერები რომ ყავთ დაპატიმრებული, პრეზიდენტი აცხადებს შეწყალებას გაგიკეთებთ, რომელიც იტყვით, რომ არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობას. იქეთ ეხვეწებიან არჩევნებში მონაწილეობას. ანალოგიურად ეხვეწებოდნენ არჩევნებში მონაწილეობას ნაციონალურ მოძრაობას და მასთან დაკავშირებულ პარტიებს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს. იმ თავითვე ჩვენ ვამბობდით, რომ როგორ აპირებთ ამ პარტიის აგრძალვას. თან გვიცხადებდნენ, რომ აი 40% იმათ აქვთ რეიტინგი და 60% ჩვენ 40%-ს რომ პარლამენტში შეიყვან. თქვათ დეპუტატებად პოლიტიკურ პარტიას და მე მეუბნები, აი გასაუქმებელ, ასაგრძალ პარტიას, რომელიც არაკონსტიტუციური უნდა გახდეს იმის გამო, რომ ქვეყნის წინაშე დალაშავლებრივი ქმედებები ჩაუდენია და ასეთ პოლიტიკურ ძალას რომ 60 და 61 კაცით შეიყვან პარლამენტში, მე აკრძალვაზე როგორ საუბრობ. ამიტომ ქართულ ოცნებას ეს ყველაფერი წინა საარჩევნოდ ჭირდებოდა, წინა საარჩევნოდ არის ახლა აი სწორედ მისი ქმედებები ამ წუთში განსაზღვრული ერთადერთი ქართული ოცნებისთვის უმთავრესი რაც არის, არავინ მოგვიწყოს რევოლუცია, არავინ გადაგვაგდოს ჩვენ, არ გაგვიშვან ხელისუფლებიდან, შევინარჩუნოთ როგორმე ჩვენი თავი მართლობაში. აი ამის ფიქრშია ქართული ოცნება მხოლოდ და ყველა მისი ქმედება მიმართული არის იქეთკენ, რომ როგორმე თავისი თავი შეინარჩუნოს ხელისუფლებაში და როცა ხელისუფლებაშია, მე ყველანი ვხედავთ უკვე ის კორუფციული სქემები, რაც ქვეყანაში მოქმედებს, ახლა როცა ვიგებთ, რომ ვიღაცას თურმე 700 მილიონი წაუღია და უნდა დააბრუნოს ვიღაცებმა 300 მილიონი იმ სამინისტრომ 150 მილიონი და ასე შემდეგ. ეს ხო ერთი კაცის მოგანული ფული არ არის, მთელი სისტემა იპარავდა, ხო კი ბატონო ზარია პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ დაასვათ კითხვა და აფიქსიროთ თქვენი მოსაზრება. მოგბრძანდით. საღამოშირობის ბატონებო. მოგესალმებით. თქვენ ახლა გისმენთ ესეთ რამეს, რომ აი კორუფცია მიდისოდა, ესე იგი ივანიშვილი ითხოვს, რომ უკან დააბრუნოს აღებული ქონებები. აი ჩვენ მოსახლეობა ვხედავთ, რომ ტელევიზიით აი მაგალითად ოპოზიციას საარხებზე როგორი ვილებია თავრობაში რომ შედიან და ხალხის ამბობს, რომ გაქანებული კორუფცია, მოპარის კორუფციაო. ჩვენ ცოდვები არა ვართ მოსახლეობა. აი ესეთი რამე ხდება, როდესაც თავრობა არჩევნები ხდება, ჩვენთან არჩევნები არ არის, ბატონებო, თქვენ ჩემზე კარგად იცით, რეალური არჩევნები არ ხდება, იმიტომ რომ თავრობა ყოველთვის თავის სასარგებლოდ გაუყალბებია და გააყალბებს. რომელი თავრობა იყო, რომ არ აყალბებდა, რომ ესენი იყვნენ გამონაკლისები.
რეალურად აღწევდება არჩევნები, მაგრამ აი შევხედოთ ეხლა ყველაფერი ფაქტები ჯვირია. თავრობასთან შეთანხმებულები არიან ბიზნესმენები, ერთმანეთში კარგად არიან მოგვარებულები, ხალხის ბედი არ ადაგებს, სიგირია თუ სიაფია. ეხლა გაფხულია და რო გახვალ აღხედა ფაქტები ღირს ყველაფერი. ჩვენ რა უნდა ვქნათ მოსახლეობამ, პენსიონერებმა, სოციალურად დაუცველებმა. აი მე ვეკითხები შალვა პაყუაშვილს, პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძეს, 350 ლარი თქვენ იცხოვრეთ? მე როგორ უნდა ვიცხოვროთ? ან კიდე 75 წელს ბანკს ვუხდი. აქ ცხენიათ, კაცო, არ აქ ცხენიათ. თან გამოდიან და ამბობენ, რომ გამარჯვებას უკვე შეიმობენ წინასწარ. აი შეიმობენ. როგორ შეიძლება, კაცო? აბა გამოიყვანეთ ნებისმიერი პენსიონერი, თუ ვინმე მაგას ხარ გაუჭერს. აი იმიტომ რომ პენსიებს არ გვაძლევენ. აი ესეთ რამეს ამბობს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი. ეს თავრობა უნდა დავიდეს თავის ბიზნესებიანათო. იმიტომ რომ ეგენი შეხმატკბილებულები არიან, ისა როგორც უნდა ისეთ ფასებს აგებენ, ისინი კონტროლს არ უწევენ, იმიტომ რომ როდესაც არჩევნები ხდებაო, მაგათ ურიცხავენ მილიონერს და ეხლა თავიანთი ჯიბი არ ურჩევნიათ ეხლა პენსიონერები რაში ადაგებს და ან სოციალურად დაუცველები და ან საერთოდ მოსახლეობა. აი ეს რა უნდა ვქნათ ჩვენ მოსახლეობამ არ ვიცით და განსაკუთრებით საჩოდაობა პენსიონერებმა. მე მაგალითად 300 ლარზე მეტი თვეში მჭირდება წამლები. რითი მიყიდო თავი, რითი მიჩინო, აი მე ვეკითხები კობახიძეს. თქვენ რატომ არ ცხოვრობთ ამ პენსიაზე? ხო და ძალიან აი ხალხი არის ისეთი აგრესიული, ამაზე რო არ ვიცი მე. და თაკიდი ამბობენ რომ ორნიშნა ეკონომიკური ზაგვა და ჩვენ გავიმარჯვებთ და ჩვენ ასე ჩვენ ისე თავის ქებაში არიან. რა ვიცი კაცო რა უნდა ვქნათ ჩვენ? გასაგებია ქალბატონო თქვენი პოზიცია. განაგრძეთ, დიახ, ისაუბრეთ. თუნდაც ივანიშვილი რომ სამსიწონებდა პენსიები გავზარდეთო. ეთი მივმართა ივანიშვილს თქვენ რატო არ იზის 35 ლარებს და რატო იზის 10.000-ს? ჩვენ აღწვენიათ კაცო, აღწვენიათ. დიდი მადლობა ქალბატონო თქვენი პოზიციის დაფიქსირებისათვის. მე მახსენდება ერთ-ერთი სატელევიზიო გამოსვლა, სადაც ბატონი თეიმურას ქორიძე აცგანსვენებული გამოდიოდა და მან ასეთი პოზიცია დააფიქსირა მაშინ, რომ ღარიბ სამთავროს არ შეიძლება რომ მდიდარი მართველი ჰყავდესო და რასაკვირველია მე ვეთანხმები. ძველად ჩინეთში იყო ასეთი ტრადიცია, რომ სანამ ექიმი არ მოარჩენდა იმპერატორს, ამ ექიმს არ ყვებავდნენ, არ აძლევდნენ ხორციელ საზრდოს და აი ეს მაგალითი უნდა გადმოვიტანოთ ჩვენს თანამედროვეობაში. ფიგურალურად ვამბობ ამას, რასაკვირველია, რომ არ შეიძლება მართლაც რომ ღარიბ სამთავროს ჰყავდეს მდიდარი მართველი. არ შეიძლება. აუცილებელია რომ არსებობდეს გარკვეული ზღვარი, რომელსთან მიახლოებისას აღარ უნდა კონდეს მართლს იმის საშუალება, რომ უფრო მეტი სარგებელი მიიღოს თავისი სახელმწიფოსგან. ზარია კიდევ ერთი მობრძანდით, პირდაპირ ეთერში ხართ. საღამოშვილობისა. მოგესალმებით. ჩემი ხმა ისმის, ხო? ისმის, დიახ, ბრძანეთ ბატონო. მე ყურადღება მინდა გავამახვილო ფრიად მნიშვნელოვან საკითხს, რომელსაც საქართველოს ვერ აქცევს სამწუხაროდ. დიახ. ეს ყველაფერი გასაგებია, ამ ქალბატონის საუბარი აღშენება გაგდეს მთელი წელიწადი. ჩვენ კარგად ვახსოვს 90-იანი წლები. გამსახურდია ეს პერიოდი. თუ რაოდენობა დატრიანდა თბილისში. იყო ცალკე გვარდია, ცალკე სახელმწიფო სისტემები, ცალკე ჯაბაიოსელიანის ფედრიონი და საქმეები და ასე უბედურებები. ეს ვისაც გვახსოვს, შემოკარგო ხალხო და ვისაც არ გვახსოვს და ვინაცია, ვისაც ახსოვს, შეეკითხეთ იმაზე გეტყვიან. მე პირადად მაშინ ვიყავი ახალი გამომწვარი ოფიცერი. არ დარჩა არც ერთი პოლიციის არც ერთი განყოფილება კი არა, უბრალოდ პოსტიც კი სადაც თავდასხმა არ მოხდა. ისეთი ქაოსი დაიწყება ახლა და ხალხო ყურად იღებს, ჩემი თხოვნა არის. მე წინა გამოსვლაში დავამიჩნევ, რომ პატრიოტთა ალიანსში არის
ხალხი, რომლებსაც ძალუთ ამ სიტუაციიდან რამდენიმე ვერსია ექნება ჩემი ზმართმებით გაფრული და თუ ხარ დედალოჩილებო ხო 12 წელი ერთი გვაჟის თავზე და 9 წელი მეორე გვაჟდა ხო შენ კარგად გავითავისოთ ის როეძახით ხოცებსა და ნაცებს ეგ არის აჯანსანდალი 90%-ზე მეტი ხოცებში არის ყოფილი ნაცები რითი ვეღარ გაიგეთ ახლა რა ხოცები და რის ნაცები ამიტომ რაც მეტი ხალხი დაუჭერთ ხალხს პატრიოტთა ალიანსს მით ნაკლებ წინეულად გადაენის ეს პროცესი გარედანაც ძალიან კარგად უყურებენ და ხვდებიან და ბატონო გოჩა წეგან დამოვიწყდა რომ ეს კითხვა დამესვა ევროკავშირს ახლა ძალიან კარგი ინფორმაცია საკმაოდ მეტი აქვს და რაღაცა სახელმწიფო ისტორიის უგზავნის იმ 8 პუნქტზე გამოიწვია თქვენთვის ორჯერ მომგადარახეთ ვარიანტი და შეხვედრით პარლამენტში მეტი ოპოზიცია ქალბატონი ერმაინაშვილი არ არსებობდა იმის გამოცდა სადაც ჩერმეტყველური არ ყოფილიყო ხალხისთვის სასიამოვნო მოსასმები და თუ შეიძლება ორი სიტყვით აი ამ საკითხზე ამ მოსალოდნელ შედეგებზე რომ ვიცხრათ როგორ რანაირად და ერთი თავარი ერთი არის რომ ერთად უნდა დავდგეთ პატრიოტთა ალიანსის სიებული ვისაც გული შედგება თავის ქვეყანაზე და თავის სამომავლობაზე მომავალში რა იქნება და რა გვექნება უღრმესი მადლობა ბატონო ამომწურავი სათქმელისთვის ბატონი გოჩა გიპასუხებთ მადლობა დღეს ჩვენ ესეთ დიალოგი გქონდა ბატონთან ჩემი შუადღის ეთერს და ეხლა ვაგრძელებთ რეალურად ამ თემას მართალს ვზანებთ ბატონო გეთანხმებით რომ ჩვენ ბოზომილი ქმედებებიც გვინდა არ არის საუბარი იმაზე რომ ვინმე ომში გვითრევს ან რაღაც მაგრამ ხედავთ გაჯიუტებულ ქართულ ოცნებას გაჯიუტებულს რომელსაც არც ხალხის ხმა ესმის არც ევროკავშირის ხმა ესმის არავის არც ის გვინდა პატრიოტთა ალიანსს კი გეთანხმებით იმაში რომ ეს ორი ძალა ერთია მაგრამ დღეს ქართული ოცნების სახელით არის მოსული რომელიც კონსერვატორობას უფრო იბრალებს ამ ეტაპზე მანამდე იძახდა რომ ლიბერალია მაგრამ ეხლა კონსერვატორობას უფრო იბრალებს ქართული ოცნება და ის მეორე მხარე პირდაპირ ლიბერალურთად არის წარმოჩენილი თავისი სახელითაც და არავითარი სურვილი არ აქვს არც ჩვენ რომ ეხლა მოდიოდეს ისევ ლიბერალები არ ვინმე მაგრამ თვითმმართველობის არჩევნები უნდა გამოცხადდეს სულ რაღაც 4-5 დღეში. თვითმმართველობის არჩევნები დამერწმუნებით ეხლა ალბათ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი რომ თვითმმართველობის არჩევნები ქართულმა ოცნებამ აქცია რეალურად არაფრად და საერთო არჩევნების დონიდან რანგით უფრო ქვემოთ დაწია, თორემ თვითმმართველობის არჩევნები იყო ჩვეულებრივად საერთო ეროვნული არჩევნები ამ არჩევნების შედეგად პოლიტიკური პარტიები იღებდნენ კვალიფიციური სტატუსს, გარკვეულწილად დაფინანსებას და ბევრი ისეთი თემა იყო, რომელიც საინტერესოს ხდიდა უფრო მეტად ამ არჩევნებს და ეხლა ფაქტობრივად ეს ყველაფერი გამორიცხულია. გარდა ამისა, თუ გავითვალისწინებთ ჩვენ პოლიტიკურ კულტურასაც, როდესაც საკრებულოებია წარმოჩენილი, საკრებულოში აი 25 კაციანი საკრებულოში ქართული ოცნება 13 წევრით რომ იყოს წარმოდგენილი და დანარჩენი ოპოზიცია 12 წევრით იყო წარმოდგენილი ქართული ოცნებისთვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ამას ეს 13 კაცი ისე იღებს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას საერთოდ არ ითვალისწინებს დანარჩენის 12 წელს ამიტომ რეალურად 1 და 2 კაცით წარმოდგენილი ოპოზიცია საკრებულოებში ფაქტობრივად ასსაც კარგავს ასეთი არჩევნების პირობებში მაგრამ მე მინდა გითხრათ რა ამ არჩევნებს მოყვება უთუოდ საპარლამენტო არჩევნები ამიტომ ეხლა ეს ძალის დემონსტრირებისთვის ბევრს ნიშნავს ეს არჩევნები გარდა ამისა ერთგვარი რეპეტიცია კი ბატონო გარდა ამისა მნიშვნელოვანია ის თემა რომ თუნდაც 1 2 3 თუ 4 წევრის წარმოდგენილი პოლიტიკური ძალა მათ შორის აი პატრიოტთა ალიანსი მაგალითად წარმოდგენილი სხვადასხვა საკრებულოში იქნება გარანტი იმისა რომ თქვენი პრეტენზიები თქვენი თხოვნები თქვენი მოთხოვნები იქნება იძულებული იქნება ხელისუფლება მოისმინოს და განიხილოს როგორ გადაწყვეტს ამას ვერ გეტყვით პირდაპირ მაგრამ იქნება იძულებული ამიტომ ამბობ რომ ამ არჩევნების დროს ამით ხო ქვეყნის ბედი ისეთი არ წყდება რომ თქვა რომელი პოლიტიკური ძალა იქნება მმართველი და ვინც ქართული ოცნებაზე ფიქრობთ ისევ და კი ხვდებით რომ ეს ქართული ოცნება არ არის ის ღირსეული ძალა რომელსაც ხმა უნდა მიცეთ მაგრამ განცდები გაქვთ რომ აი ომი რომ დაიწყოს რომ არა ქართული ოცნება
თვითმმართველობის არჩევნებში ქართულ ოცნებას თუ არ ექნება ეს მაქსიმალური ხმა, არც ომი დაიწყება, არც სხვა ძალა მოვა ხელისუფლებაში. ამიტომ მიეცით ამ პატრიოტულ ძალას, პატრიოტთა ალიანსს, ხარი დაუჭირეთ და იყოს ამ საკრებულოებში წარმოდგენილი და ნახავთ, რომ ეს იქნება უკვე საფუძველი იმისა, რომ რეალურად იქნებ მივიდეთ იმ ზომამდე, ზოგადად არჩევნები რომ ტარდებოდეს ამ ქვეყანაში სამართლიანად, აი მე ზარიეთებში და ზარია უპასუხოთ და შემდეგ განვაგრძობთ კვლავ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ის თავრობა ნადირად შესაძლებელია. ეს არ არის ეროვნული კაპიტალიზმის თერაპია. ეს მაგალითად კონკრეტული აღიარება. ნაციონალიზმის ცოტა ცუდად ისმის რომ გადმორეკოთან ხელმეორედ რომ დაიწყო საუბარი ცუდად ისმის ტექნიკური ხარვეზია. დიახ ბატონო გოჩა განაგზავნე. და ამიტომ ვამბობ რომ იქნება აი ამ არჩევნების დროს რეალურად ჩვენი მხარდამჭერი ხო უნდა დაირაზმოს და დადგეს. გარდა ამისა აი ვინც კიდე ქართულ ოცნებას მაინც აი ფიქრობს მაინც ამ კუთხით ხმის მიცემას რომ არ იმსახურებს მაგრამ რა ვქნათ, არ არის ეს თვითმმართველობის არჩევნები ისეთი, რომელიც რაღაც ქვეყნის ბედს სხვაგვარად წყვეტს, თვითმმართველობების დონეზე წყვეტს გარკვეულწილად, მაგრამ არა ზოგადად ქვეყნის ევროინტეგრაციის საკითხს, ომი დაიწყოს, არ დაიწყოს ამის საკითხს თუ სხვა პოლიტიკური ძალა მოვიდეს ქვეყნის მართვაში, თუ არ მოვიდეს აი ამ საკითხებს, რაზეც ქართული ოცნება რითაც გაშინებთ ძირითადად ასეთ ამომრჩეველს და ყოველდღიურად გიძახით თან სტარი ეს, მაგრამ რადგან მაინც ესე ფიქრობთ, მე თქვენ გადარწმუნებას კი არ ვცდილობ, ეხლა ვცდილობ, რომ იქნებ გადმოიხაროთ აქეთ და მოგცეთ ხმა და მე დაინახავთ რეალურად, რომ უფრო სამართლიანი გახდება ამ ქვეყანაში ცხოვრება, უფრო სამართლიანი გახდება არჩევნები, უფრო ქართული ოცნება იძულებული იქნება სამართლიანი მიიღოს კანონები, თუნდაც საარჩევნო კანონმდებლობა, საარჩევნო გარემო შეცვალოს უფრო სამართლიანობისაკენ და როცა საარჩევნო გარემო უფრო სამართლიანია, კანონმდებლობა უფრო დახვეწილია და სამართლიანი კანონმდებლობა ამ შემთხვევაში არჩევნების ჩატარებაც ნორმალურის უფრო მეტად შესაძლებელია. თორე ჩვენ მართლა მივედით იმ ზომამდე, რომ არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლა შეუძლებელია და ეს უკვე ამას ჩიხში შეყავს ქვეყანა, ასეთ ქვეყანას პერსპექტივა ნამდვილად არ აქვს და ასეთ ქვეყნის ხელისუფლების მიმართ სანდოობა ვერ იქნება ვერც ერთი მიმართულებით, ვერც ქვეყნის შიგნით, ვერც ქვეყნის გარეთ, ამიტომაც არის დღეს ასეთი პრობლემების წინაშე რომ ვდგავართ, იმიტომ არის რომ ევროკავშირმა ოფიციალურად გამოგვიცხადა ავტორიტარული მმართველობა გაქვთ და თქვენ ხელისუფლებას არ ვენდობიო. ანალოგიური განცხადებებია გაკეთებული დიდი ბრიტანეთისგან, კანადისგან თავის დროზე და მე ჯერ ამერიკისგან ხელისუფლებას რა მოლოდინიც აქვს, ასეთი ვერც განცხადება მოვისმინე და ვერც განცდა დამჩა ისეთი რომ შემდეგშიც მოვისმენთ. ზარია ისე. ზარია მობძანდით ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. გარკვეულწილად ისმის? დიახ, ახლა ისმის ბატონო ბძანეთ. და ისიც მომიდა ევროპის პოლიცია ძალიან იყურებას უნივერსიტეტი. რამდენიმე გვაჩვენებს ევროპამ თავის ამერიკამ თავისი სახე. ნაცები თვითონ ყველაფერი გაიშიფრა, ყველაფერი დაიწყო თავის ადგილზე. 2008-ში დამთავრებული სარიყო არჩევნების დაცვა ბიულეტენების პირდაპირ მოულოცა ამერიკის პრეზიდენტმა. დააკავშირა და ნამდვილად დაყალიბებული 52% არის თუ გახსოვთ. და იმის მერე რამდენი აქციები იყო სისხლში ჩაახშეს დააკავშირა, მაგრამ მათ არ მოუღია. 26 მაისში ალყაში მოგვაქცია ჩახშეხეს. მე ზუსტად მახსოვს დააკავშირეს სიტყვები ამერიკის საელჩოს ვიდეკლაზე უყურებდნენ ამ ყველაფერს და ვერ აღმოაჩინეს ყველაფერი სერიოზული დაღუპვებია. უმნიშვნელო დაღუპვები ალბათ იმას გულისხმობს ზოგიერთი რომ ცოცხალი გავიდა იქიდან. ასე რომ ევროპა და ამერიკა ჩვენში არ არის მეგობარი და უმოყავთ მეგობარი რა. ამერიკაში ყველაფერი არჩევნები არ გაყალბებულა. არჩევნები რო გაყალბებულიყო 2000 კარი გიმოვდა რუსთაველს. იქნება 200.000. ასე რომ ნაციონალების რიტორიკას ნუ აგდელებთან არა ნაციონალების რიტორიკა გასაგებია ბატონო თქვენი აზრი გასაგებია მოვისმინეთ მესმის რომ თქვენ თვლით რომ არჩევნები არ გაყალბებულა და ჩვენ ვიცით აი როგორ ამიხსნით მაგალითად რომ აი ჩვენთან იყო პერიოდი არჩევნების დროს თქვენ ამბობთ რომ ქართული ოცნება არჩევნებს არ აყალბებს და ასეთი არჩევნებიც გქონდა აღარ მინდა ახლა რამოდენიმეჯერ მაქვს გვარი დანასახელები თბილისში
ერთ-ერთ ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატად ჩვენი პარტიიდან წესიერი კარგი კაცი წარმოჩენილი კაცი იყრის კენჭს და ოჯახში მეუღლე შვილი სრულწლოვანი ყავს და დაირაზმა შვილთან მეუღლესთან ერთად სიდეთთან ერთად მგონი და თვითონ და რა ვიცი კიდე ახლობლები მეგობრები შევიდა საარჩევნო უბანზე და მეუღლებაც როგორც თვითონ თulis მის სახმა თვითონ მიცა თავის თავს ხმა შვილმა სიდედრმა მეგობარმა დავთვალეთ ის უბანი დაითვალა ქართულმა ოცნებამ და ამ ადამიანს აღმოაჩნდა 0 ხმა. როგორ ითვლება ახლა არ გაყალბებულა ეს არჩევნები რომ მეუბნები თქვენ არ იყავით მომსწრე ამ არჩევნებზე როცა აი პირდაპირ უბნები რომელიც შემდეგ ქართულმა ოცნებამაც გააბათილა ყუთში პირდაპირ ესე მთლიანად შეკვრას 300 თუ 400-იან შეკვრებს რო ერთად ყრიდნენ ეს ხო ფაქტია და ამ ფაქტის უარყოფა იყო და მე ქართული ოცნება როცა იმას იტყვის რომ აი ეუბნებიან რომ ფარულობა იყო დარღვეული. ხო რადგან ერთ 100 უბანზე იყო დარღვეული ეს რა 100 უბანზე რადგან დაიჭირეს როცა ჩაყრას ქონდა ადგილი ეუბნებიან აი ასეთი შემთხვევა იყო 20-25 უბანზე ეს 20-25 უბანზე დაიჭირეს თორე ახლა აბა ყველა უბანზე თუ გამოიჭერდნენ ამას 100 და 200 ბიულეტინის ჩაყრაში აბა რა იქნებოდა ქართულ ოცნებას ვეუბნებით რომ აი ის ხმისაც მისაცემი აპარატები რომ იყო იმის ღიაობა წარმოვაჩინოთ როგორ არის არა ამას არ ვიზამ ეს რას ნიშნავს ცი აი ადამიანი რო დაინახო რომ ჯიბიდან ფული ამოგაცალოს და თავის ჯიბეში ჩაიდოს და შენ ეუბნები რომ შენ მომპარე ფული იცით არა მე არ მომიპარავს გეუბნება კი შენ მომპარე და ჯიბეში გიდევს დამიმტკიცე გეუბნება აი ჯიბეში გიდევს მოდი ამოვაბრუნოთ ეს ჯიბე მაშინ არა ჯიბეს არ ამოვაბრუნებ დამიმტკიცე და მე გეუბნება რომ შენ ვერც ერთი მტკიცებულობა ვერ მოვიტანე ანალოგიურია ხელისუფლებას ვეუბნებით რომ აი ის აპარატები რომელიც ატარებდა ამ ადამიანებს რეგისტრაციაში ამის ღიაობა გავაკეთოთ ვნახოთ არა ქართული ოცნება ამბობს რომ ამას არ იზამს აბა როგორ დავადასტუროთ მითხარით წინასწარ ხალხს ჩამორთმეული ქონდა პირადობები და აი მაგრამ მოდი ამ თემას დავანებოთ თავი გაყალბდა არ გაყალბდა ამ თემაზე რომ თქვენ ვიცოდეთ რომ ამ წმენაში არ იყოთ ესე დარჩენილი რომ ქართულ ოცნებას არჩევნები არ გაუყალბებია და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა აყალბებდა ქართულმა ოცნებამ პირველად არჩევნების გაყალბება 2015 წელს დაიწყო როცა ირვაინაშვილის ქონდა არჩევნები საგარეჯოში და ჯარი რომ შემოიყვანა 700 კაციანი ფაქტობრივად რაც იყო ქართული უბანი ყველა უბანი წააგო ქართულმა ოცნებამ და 750 კაცამდე ჯარის ნაწილი რომ შემოიყვანა რომელსაც უკვე ხმა ქონდა მინაცები თავის მხარეებში თავის ოლქებში და მეორეთ მიაცემინა ხმა ამით მოიგო არჩევნები კი არ მოიგო გადადატეხა ხო ეს არჩევნები აი ეს იყო პირველი გაყალბება და იმის შემდეგ გაუთქვათ ეს გაყალბება და ორივე ერთად აყალბა არჩევნები და რეალურად ამ ზომამდე იმიტომ ვართ მისული ჩვენ უფრო კარგად ვხედავთ როდის ყალბდება არჩევნები როდის არ ყალბდება და როდის გვიყალბებენ ამიტომ მოდი ამ თემას დავანებოთ ახლა თავარი ის არის რომ ამ არჩევნებს არ ცნობს არავინ ეხლა თუ ჩვენი არც მეგობარია და არ გვჭირდება არაფერში ევროპა და ევროკავშირი, მაშინ იგივე ქართულ ოცნებაზე იმას რატომ არ ამბობთ, რომ 2017 წელს ქართულმა ოცნებამ თვითნებურად კონსტიტუციის 78 მუხლში რომ ჩაწერა, რომ ჩვენი მიზანი, ჩვენი სახელმწიფოსი არის ევროინტეგრაცია და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და რომ ნებისმიერმა კონსტიტუციურმა ორგანომ და ამ რგოლის წარმომადგენელმა ყველაფერი თავის კომპეტენციის ფარგლებში უნდა და შესაძლებლობის ფარგლებში უნდა გავაკეთოს ევროინტეგრაციის გზით რომ წავიდეთ ჩვენ და ეს პროცესი არ შევაფერხოთ დღეს გამოდის და პრემიერიდან დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარით გაგზელებული და ყველა დეპუტატი და მთავრობის ყველა წევრი ლანძღავს ევროკავშირს და ევროსტრუქტურებს ზოგადად თუ ლანძღავს გაცო ესე იგი ამ კონსტიტუციის ჩარჩოდან გადიხარ უკვე ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ხელისუფლებას ეყოს გონიერება ჩვენ წამოვედით იმ წინადადებით რომ ხელისუფლებას ჩაეტარებინა ფართო მასშტაბიანი გამოკითხვა ისეთი როგორიც ფაქტობრივად ამაზე მოგვიანებით კი ბატონო თქვათ ბატონო გოჩა ზარი არის და მოდით უპასუხოთ ამ ზარს მოგესალმებით შეიძლება რომ ოცნებაზე ვინც არ უნდა იყოს ვერ შეგვაშინებს
რომ დამწოთ Italia, ovvia, amici militari, amici sabab squadres, che sono da Saudeti, South Saubari, amici sabab squadres, Sada Silicio, Chapis, Nambula Tomki. Kodaki, Tomopinere, Hatma, Okiko, Tasish Kormade, Ro, შეიძლება ფოქეს ჩაგეწევო. და ამიტომ მე არ თუმცა დაუწყო მოსწრება აი ოფისი ჩაგეწევო. არა მე თვითონ მარტო აკეთებ რომ ჩაგეწევ ამ დასავლეთმა როგორც ჩაგეწევ მესმის კალბატონო გასაგები თქვენი პოზიცია მენდეთ მოგვეცით ხმა საქართველოს პატრიოტ ალიანს სამარჩევნებზე ნამდვილად ვართ დარწმუნებული რომ ჩვენ ვერავინ ვერ ჩაგვიტრევს ომში და პატრიოტ ალიანსი ის ძალა იქნება რომელიც მშვიდობასაც შეუნარჩუნებს ამ ქვეყანას და მისი კეთილდღეობისთვის იზრუნებს და მაქსიმალურად ყარნაბიჯებს გადადგამს და ამავდროულად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენაც გარკვეული პოზიტივები გვექნება ამიტომ ჩვენ მოგვეცით ხმა და იყავით დარწმუნებული რომ ეს მშვიდობა გვექნებათ. ეხლა ჩვენ რაც შეეხება იმას რომ აი როცა საუბრობთ ქართული ოცნებაზე არა ვართ ამ ქართული ოცნების მტრებიგაც ოპოზიციაში ვართ და კონსტრუქციულად რაც არ მოგწონს რაც არ არის ნორმალური ოცნების ხელისუფლების საფორხილება რადვილად არ გვჭირდება ეს და უბრალოდ ჩვენ როცა ვხედავთ რომ პოლიტიკური კრიზისი გვაქვს ქვეყანაში აბა რა არის ეხლა როცა პირდაპირ გეუბნებიან რომ ვიზა ლიბერალიზაცია შეგიწყვეტენ და ამაზე დამოკიდებულია საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ კუთხით მილიარდზე მეტი ბიუჯეტში მოდის არაერთი მილიარდი ამის გარდა სწავლის პერსპექტივა ახალგაზრდობისთვის ეს ჯანმრთელობის პრობლემის გადაჭრის გზა ეს ბევრი ადამიანისთვის და თუ ამ პრობლემას ვერ მიწვდება მისთვის ომიც არის ამ ქვეყანაში და სხვა როდესაც კაცს შეგიძლია რომ რომელიმე ქვეყანაში ახლა გაქვს ამის საშუალება წახვიდე თუ ჯანმრთელობის პრობლემა გაქვს რომ მოგიწესრიგდეს და მე უკვე ხელისუფლების ქმედების გამო ამას ვეღარ აკეთებდე და შენ სიცოცხლე ვერ გადაარჩინო ომი აბა რა არის იმ ადამიანებისთვის აი ორი ადამიანი პარაპეტის გადმოვარდნის გამო თურმე ავარიული რომ იყო შენობა და არავინ ამას ყურადღება არ მიაქცია და რომ გარდაიცვალა იქ დაიღუპა ორი ადამიანი აი იმ ორი ადამიანის ოჯახისთვის ომია და არა ეს მშვიდობა ნამდვილად და ჩვენ გვინდა რომ ამ პოლიტიკური კრიზისიდან ამ ჩიხიდან ქვეყანა გამოვიდეს როგორღაც ამისათვის საჭიროა მახსობრივი 1.5 მილიონი ადამიანი გამოგვეკითხა ასეთი ჩატარებული აქვს პატრიოტთა ალიანსს და ამაში მონაწილეობა მიიღო ქართულ ოცნებასაც ყველა ოპოზიციურ ძალას საერთაშორისო და ამაზე ჯერჯერობით რეაგირება არ არის რაც არის აი რომ არ იყოს ის ჯობი რომ ვიტყოდით რომ ფიქრობს ამაზე პოზიტიურ რეაგირებას არც ერთი რეაგირება ამაზე გააკეთა ის რომ ეს როცა შევთავაზეთ ორ დღეში ზუსტად გამოაქვეყნა რაღაც 2300 კაცის კვლევა თავისი კვლევა თვითონ რო დაუკვეთა და თავის ორგანიზაციას ჩაატარებდა და გითხრა 56%-ია ჩემი მხარდამჭერი და ეს ხალხი ჩვენ დამი დიდი იმედით და მოლოდინით არის განწყობილი და არ არის ეს ასე 2300 კაცით და ოცნების ჩატარებული კვლევით ამ სანდოობას ვერ შეიძენს ეს ხელისუფლება ვერც ევროკავშირში და ვერც ქვეყნის შიგნით რასაც ჩვენ თავაზობდით თუ ასეთ კვლევას ჩაატარებს და ესეთი წარმომადგენლობით იქნება ეს ჩატარებული რომ საერთაშორისო ორგანიზაციებიც მიიღებენ მონაწილეობას და ქვეყნის შიგნით ყველა პოლიტიკური ძალა თუ სადამკვირვებლო ორგანიზაციები მათ შორის ხელისუფლებაც ამ შემთხვევაში ერთადერთი კითხვა შეიძლება დაგვესვა რამდენად ემდობიან ამ ხელისუფლების კურსს და თუ ეს სანდოობა იქნებოდა ამ 1.5 მილიონი ადამიანში უდიდესი ნაწილი გამოაცხადებდა ვენდობით ხელისუფლებასო ეს მოცემულობად იქნებოდა მისაღები პირდაპირ ევროკავშირისთვის და ამერიკისთვისაც
და თუ არ იტყოდნენ რომ არ ვენდობით, მაშინ ხელისუფლებამ უნდა დაიხიოს უკან და დანიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები, რომ ეს კრიზისი როგორღაც დავძლიოთ. მაგრამ ამის სანაცვლოდ რა გააკეთა? ხელისუფლებამ ჩაატარა ის კვლევა და დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ზუსტად რაც ჩვენ შევთავაზეთ, ის იმ კვლევის საფუძველზე ევროპას და ამერიკას შეთავაზა, რომ აი ეს მიიღეთ მოცემულობად, ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევა 56% გვაქვს. პარტიული მხარდაჭერა 62% ამ პარლამენტს უჭერს ხარსო, რომელიც კარგ კანონებს იღებს საერთოდ. ამიტომ ვამბობთ, რომ 10 რეალობას ჩვენ გარკვეულწილად ხელს უწვდით კიდევ ერთხელ ოცნებას, სულაც არ გვინდა, რომ აქ ხელისუფლებების წაფორხილებები და რაღაც მიდიოდეს, რომელიც ქვეყანასაც აზიანებს და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობასაც. მაგრამ გვინდა, რომ ხელისუფლებაც მეტი გონიერებით მოქმედებდეს და უფრო გონიურულ ნაბიჯებს გამდეს. ასეთი იყო მიმდინარე მოვლენების კრიტიკული ანალიზი. ყოველ სამშაბათს 20 საათსა და 40 წუთზე ეთერში ვიქნებით თორნიკე კივილაძე და ბატონი გოჩა თევდორაძე. მადლობას გიხდით აქტიურობისთვის, მადლობას გიხდით რომ გვისმენდით და გვიყურებდით. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ სამშაბათამდე.